Sau umșudobis, megobrebo, umșudobam ocțe tu palma. Inda gama uech ma urod, ghe sa iam. Agedias, rat sa garegiu și dat real da es. Pirolic și minda, miu sam zimbro, au puta o jaheps. Gloviare iam. Heli sa cartuelu, da srulia sa cartuelu ari sa, ba, ceti tragedii shemdeg. Avici albat glovis dghe cundac xadde budes, kwe gana shes, chemi azri ari sta, chemi damu gide bule ba, am pola perten da gau sirebit. Chuen patara ers, an khela dana kargi. Iksi adamiani a dagupule. Da, kide khuti adamiani, sesqis gadarchenistvis ibrzvis. Patrial da sashineleba, ubedureba, romelic. Sakartveloshi saertot qovel dghe ubedureba khdeba da qovel dghe tragediebi aris, ekha akedanats. Shemoikhedav ra socialur kselshi da an sainformatsio badeshi chaikhedav, sigdile, kleloba, qachagoba, ubedureba. Acera, sala doba, nu arc schoira pe suverga igone, obedure mi sperii o e si o, aca, mohsna pe la maștabe vida. Ninda mi-u samzim rostrulia ca cartul ăsta, aci lepsu, usurvo gamu geam televam și doba mi se tupal mada. Ia uite, e hla, așa e lebat coasa, da mi-a mam, o la pertan, dacă au și rebit, tota, ძნელი არის ძალიან ბევრი სპეკულაციები გავრცელდება ესე შემდეგ და მინდა ძალიან სწორად გამიგოს საზოგადოებამ ვინც ამ ყველაფერს უსმენს ამ ვიდეო ლაივში მე მქონდა წინა პოსტში მეტნაკლებად ტექსტურად მქონდა დაწერილი ჩემი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით და მინდა უბრალოდ აი ვიდეო ლაივითაც დღეს დაგეგმილი მქონდა სამხედროსთან ერთად video khidi, magram nu balo momentchi gadaifikra adamianma ikidan gaumdinare ro mait sakartvelo aris da qelam vitsit ra ra khteba da rogor khteba vis ra problemebi sheileba sheeknes migits chemtan urtiertobis gamo da khteba egets da minda ubrod samkhrivat me titon gamoexmauro am qolafers minda zalyan sorat iknas gagebuli es qolaferi vinme mari fikros ro ვინმეს ან ვამართლებდე, ან რა გამართლება უნდა მოუძებნო იმას, როდესაც ამდენი უდანაშაულო ადამიანის მკვლელობით და შემდეგ თვითმკვლელობით დაასრულებს ადამიანის ცხოვრებას. ეს არათუ რამე ამეში წერია, საერთოდ აი რელიგიურადაც რო პატიება არ გააჩნია. ალბათ სატანისტები ვინც არიან, მათთვის იქნება ეს ყველაფერი იდეალური რამ. Adamianma dahoțos scuibi da, șemdeg moi clas tau. Magram, obiecturi, ai eserot cu atât, dar tu li-am o la persecla, obiecturi realobi cehedo, magram. Mai sunt da cehedo, am o la perse, obiecturi realobi temitor, am hela ubedure base haier ziar hdeba. Absolutul atcoela danașa usac, motivi, ola danașa usac, rața, mizezi, arces danașa uliaris. Ați ieșit ca în scove buliro, ai. Tunța e saris specificuri dana șaule, ori tuian, samhedro iris mier, cea de nili dana șaule, arat nu știu la Antuci mokmedi samhedro, i cotu, ari o mokmedi samhedro, tu e, ti cli samusuli, i cotu, jari dan, tu asei, copili samhedro, e bearar se bu. Am asunut la obrazul, gonebi, stoali, șehedu, aho, ai. Ra mohta, rato mohta, da, es șeileba, ide mohta es. Șeileba, tu ara, ce în socium și îmi zgau și dana șauli, gan me ordes. Rato hteba es cu la periho. Dacă ce în patara cu ecana, art martalia, magram, poluot da, tițli spanzilze, conflicte bisac, maut beuri conie, da, post-conflicturi periodi dan. Ძალიან ბევრი დანაშაული მოხდა სხვათა შორის ადამიანები რომლებიც
ამი სტატისტიკას ალბათ ცალკე უნდა აღირიცხებოდეს და ცალკე უნდა სწავლობდეს ამას სამხედრო ფსიქიატრები, ფსიქოლოგები, თვითონ საგამოძიებლო სამსახურები, პრევენციის სამსახურები და ამის შედეგად უნდა დგებოდეს სტატისტიკა. Მაგრამ უშუალოდ აი ესეთი ფორმის დანაშაული, როგორი ფორმის დანაშაულიც მოხდა ახლა საქართველოში, ასეთი დანაშაულები საერთოდ მიღებული არის ოკეანის გაღმა ამერიკის შეერთებულ შტატებში. Და იქ არ არის ერთეული დანაშაული, ეს არის მასობრივი დანაშაულები არის, როდესაც ყოფილი სამხედროები, ნამსახურები, ნაბრძოლი ადამიანები, მიუხედავად რეაბილიტაციის კურსისა, მიუხედავად კურნალობისა, სოციალური უზრუნველყოფისა და ასე შემდეგ, ჩადიან აი ესეთ სასტიკ დანაშაულებს. Და ახლა ამხელა სახელმწიფო თავისი განათლებით, მეცნიერებით, სამედიცინო სოციალური უზრუნველყოფით ებრძვის ამ პოსტ ნაომარ მდგომარეობას და ვერავინ იტყვის იმას, რომ ეს ასე მარტივად ხდება და გადაწყვეტილი პრობლემა, ვერ წყვეტენ ამ პრობლემას, იმიტომ რომ ჯერ ერთი თვითონ ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩართული ხშირად ომებში, ამიტომ ვეტერანები ბლომად არიან. განსაკუთრებით ცნობილი იყო ამერიკელებში ეს ეგრეთ წოდებული ვიეტნამის ომის სინდრომი, რომელმაც 10 წლეულები გასტანა და გამოირჩეოდა თავისი სპეციფიკით. საერთოდ ყველა კონფლიქტს თავისი სპეციფიკა ახასიათებს, გამომდინარე იქედან, თუ რა საბრძოლო მდგომარეობები იყო, როგორ ხდებოდა ფსიქიკის, ასე რომ ვთქვათ, მიჩვევა ჯარისკაცების და ამის გამოვლენა მერე სამოქალაქოს. საერთო ჯამში კი თვითონ ეს სამხედროების მიერ ჩადენილი დანაშაულები ყოველთვის იყო ეს და ყოველთვის ახასიათებდა საერთოდ და ომს ახასიათებს, რომ როდესაც ომიდან ბრუნდებიან ჯარისკაცები, არა აქვს მნიშვნელობა ეს ომი გამარჯვებული იყო, დამარცხებული იყო, ზოგადად ომიდან დაბრუნებული ჯარისკაცები ხშირად ჩადიან დანაშაულებებს და განსაკუთრებული სისასტიკით, იმიტომ რომ როდესაც ახალგაზრდა ასაკში ჯერ კიდე ჩამოუყალიბებელ ფსიქიკას ეძლევა უფლება იმის, რომ სხვა ადამიანს სიცოცხლე წაართვას, ეს ადამიანის ფსიქიკაზე ტოვებს ძალიან დიდ კვალს, რომელიც რჩება მთელი ცხოვრება. ამიტომ ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც ესე გაიარეს ამდენი უბედურება, ხო თავისთავად ბუნებრივი არის ის, რომ მათ ფსიქიკას ეს გამოყოლილი აქვს და სხვათა შორის არის კარგი გამოთქმა, რომ პირველი მსოფლიო ომი შვა, ეს მეორე მსოფლიო ომი შვა პირველმა მსოფლიო ომმა, რადგან თაობა, რომელიც პირველ მსოფლიო ომში გაიზარდა და იბრძოლა, მათ საკუთარი შვილები სხვანაირად ვერ აღზარდეს და ეს იყო აბსოლუტურად ნორმა, რომ პირველი მსოფლიო ომი აუცილებლად შობდა მეორე მსოფლიო ომს და უფრო დიდს და უფრო დიდი სისასტიკით. იმიტომ რომ ეს იყო თაობა იმ პოსტტრამული ადამიანების, რომელი პოსტტრამული ადამიანებიც პირველი მსოფლიო ომის შემდეგ დაბრუნდნენ სახლში და გააგრძელეს სამოქალაქო ცხოვრება. Ну, როგორ გააგრძელეს, ეს კიდე ცალკე საკითხავია. ასე რომ, ეგ არაფერი გასაკვირია იმაში არ არის. მაგრამ არსებობს განსაკუთრებული აი ახლა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ბოლო პერიოდში თვითონ ამ პოსტტრამბულმა სინდრომებმა მიიღო აბსოლუტურად სხვანაირი ხასიათი და ამას აკვირდებიან ადამიანები, რომლებიც ამ საქმეზე მუშაობენ. და გამომდინარე აქედან ადგენენ ანალიზს, ახლა ჩვენთან ამას არც არავინ სწავლობს და არც არავინ შეისწავლის, რომ როგორ ხდება. არის, მე წინა პოსტშიც მიუთითე, არის ესეთი ამერიკელი ჟურნალისტის, სამხედრო ჟურნალისტის წიგნი არის პუბლიკაციებით, დოკუმენტაციებით გამოქვეყნებული, სადაც არის აღწერილი ჯარისკაცთა ცხოვრება დოკუმენტალურად, ომიდან დაბრუნებულ ჯარისკაცთა ცხოვრება, როგორი რთული არის მათი რეაბილიტაცია და როგორი რთული არის მათი სამოქალაქო ცხოვრებაში დაბრუნება.
Am țigans cu ea, omis sindromi, raziar sau grumenge ariscați. Amitom, da, e harașie, sacmeg, am ahuile buliare, scurat gheba, e mestan dacă au și repetu, tana medrove obis, e operație, birom lebiți. Icna ceat are buli, nu, Irakis, Afganetis, Siris, da, este și mdeg, s-a dat Nu știu, mi-ați pierdut atât monacile obdida, to max sau cola pertanesti. Informire buli da mochi de buleba. Gamo irceva, tunda su Ucraina și mi-am dinare conflicte, dar nimic rom. A care este gans hoe buli omi specifica. Gans hoe buli omi specifica, nici nu o să-i mas rom. Vitom da mi-am dinare obd, sunt și dobiani, schoreba, am și dobiani, schorebi, period și. Arcean sarsat moți în AMDG, arcean sarsat în teri, da ucep. Samokalako mosahleobashi, aghmochdeba vigatsa, shemdeg terorists daarkmeven, zogi partizans, ezakhis zogi diversants, tumsa miqebuli aris termini teroristi, gamovardeba vigatsa da antavs aipetkebs, aapetkebs. Amito itesseba jariskatsebshi eseti damokidebuleba, ro isini ver archeven samokalako mosahleobitan, vin aris mteri da vin aris moqvare. Mokavshire elementarulat, ra. Odi minimal, modi ase ro gaumijnot. Vin aris mteri da vin ar aris mteri. Vin aris mshvidobiani da vin ar aris mshvidobiani mosakhleobi. Ekha vixsenebdi zustat is rats chven periodchi Irakshi gadakhvda ro iqo eseti shemtkhovebi. Uamravi shemtkhova iqo, matchors ert-ert shemtkhova iqo ase rodesats ert sopeli iqo Anumania, sadats gavivlidit. Khvebs gvesrodnen da ert kartul kontingents daemarta ese am dabashi gavlis dros. Bavșeps ăla cu aresuri. Da. Bavșeps ghesruian coas. Ertertma bavșma esrola felcumbara, limonca, igreț o debuli. Da, ce au gdo. Hamerși. Ertert. Cuen echipas. Cartuele bis echipas, da? Acum, dacă ești sabed nierot, am baușma arițo, da, limonchi smohmare, da, obralut calțo, e greț o debuli, beci, adi romeli sunt, da, mohsnaru, el cumbara, mă uides, sabrzolom, gomare, uba și obralut e sarițo. Dacă am tragedia, ai se gada orice, tico, șem tcheva, rodesat, ai halt, erdit, chidra, mă denim, ca ich senaro, rodesat, egonatro, teroristi, comosuli, bazastan, da, e devnen, ai am devnis dros, gaur, da, ieragi. Mocles, mocuda e sadamiani, da, nahes, ahmočta ce ulebri viglehi, aranairi, aranairi, aserut, teroristi, aranairi, diversanti, aranairi, iarahiarkunda, aranairi, sadazuru, amunții, arapeli, argacinda, da. Vici, cu idan și irka, vincesrola, mitorok, ați mocalit cu ilu bralot. Nu e clar, auganeci, uam ravih de bota, este tiragața, mitorok, ai. Și la tico este tiam pe birou, ce s-a prebaz, mult, hobnen, tahot sau dnen, talibanii e gonat, meri, acum ce te văd rog, scalfi talibanii are coda. Asta e șem de gehla, e scansa cu trebuie, tauhanet, si som, svinț, saulub, da, mitite buliho, scansa cu trebuie, si s-a stechit, Australia le bi, da, mă urce od nen, noi mitoro, e sinim, atrat, es debit, mokme debnen, da, dat genil, teritoria, stu, glehigad, mocil de voda, didi tu, patara, arkonda, mișnul oba, ola, se srodnen, da, claudnen, da, ce nu, aruici, rugur, ganu, scuau, to, ubralo, to, vinariso, samukala copiri, da, vinariso, talibanist, evri. Aia este specifica, și e zina amuma. E greț o debulma stabilizații, sunt kicem hardaj, erdi stabilizații, misie, ma. Romelis Beurat upro uare siaris, vidre ai tundat Ucraina și mindinare omi. Argan aseti stabilizații, smizie, bistros, verastros, verhedau și minaris moțina omului. Arastros ariți. Ise ele bagamo gieros, gagit sinos, da meureți uci nahmi dagidos. Nu e comagalita, ce aneseti situația, tro. Sachele care patara baza ei, cum ați spus, s-a dat arabebi, mușahele, visat sunt daet sala, didi mancane. Și așa cum ați spus, biara gada cont. Sunt salke ce au robdin, patara care au icondat, sapir pare și o salke condat, ori smenat mușahul. Erterti șemul lui Stros, nu e smena, erti smena, și ei s-au dat, erterti șemul lui Stros, n-a hetru coșctan, ce e coșctan, s-a dat magati sapir pare și o icondat, uzar mazari, ormo, gamo, rebuli.
როდესაც არ ვადევნებდით თვალყურს, იმიტომ რომ ყველა შემოწმებული ხალხი იყო მოყვანილი, როგორც ითქოდნენ ამერიკელების მიერ, აღმოჩნდა ესე, რომ ნუ გამოთხრილი ჰქონდათ ორმო, რომელიც გამზადებული იყო ნაღმისთვის, მეორე თმოსვლაზე უბრალოდ ჩადებდნენ ტროტილს და როდესაც წავიდოდნენ აგვაფეთქებდნენ რა. ანუ ასეთი სახის ბრძოლები არის. ამიტომ აი ესეთ ოპერაციებში მონაწილე ადამიანს ძალიან უჭირს გარჩევა პრიის და სამოქალაქო პირის. ეს განსაკუთრებულად, ასე რომ ვთქვათ, ტოვებს ადამიანის ფსიქიკაზე, ემას რა ქვია, თავის ტრამვულ მემართულებას და აი ხშირად ხდება, რომ აი ზუსტად ბოლო პერიოდის მივალ აუცილებლად ნოდარი მანქანდე, ბოლო პერიოდის აი სამხედროების დანაშაულში გიკვეთება ხშირად, რომ სამხედროებმა, რომლებმაც გაიარეს სპარსეთის ყურის კონფლიქტები, ავღანეთის კონფლიქტები, ისინი ხშირად სამოქალაქო მოსახლეობაზე ახდენენ ძალადობას. ანუ ეს არის ძალიან დიდი ესე პოსტტრამული სინდრომის დანაშაული არის, რომელიც აი ესე ხდება, აი ესეთ გამოსახულებას ახდენს და შეიძლება 10000-ში ერთმა ჩაიდინოს. მაგრამ აი ის ჩაიდენს ას. ეხლა რა შეიძლება აი ამ რეალობას, აი ამ ბიჭის რეალობას, გუშინ ახლობელი კაცი იყო და ამიკავშირდა საგარეჯოდან ამადა ამ პიროვნებასო თუ იცნობო და ხარი არ ვიცნობ მეთქი რა ხდება თქო და ხოცვაშლეტო აქო გამართულიო სამხედრო ყოფილიო ესეო და თემთა თუ ხوار მსახურობდაო ან ხوار იციო ვინ არისო ხა მოიკითხეთ მიმიკითხეთ რა არის შეიარაღებული ძალებში ვისაც ვიმსახურებია ადამიანის იდენტიფიცირება და აღმოჩნდა ერთ-ერთი ოფიცერი რომელიც ჩემი 22 იყო ერთი პერიოდი მასთან ერთად მსახურობდა იმ პერიოდში სხვა ქვეთანაყოფში იყვნენ და ფათაშორის 2008 წლის ომშიც ცხინვალშიც ერთად იყვნენ შესული და მითხრა ამ ადამიანმა ეს ისეთ წესიერი ადამიანი იყო, აი ვერანაირათო ვერ წარმოვიდგენდიო. ვერანაირათო ვერ წარმოვიდგენდიო თუ ასეთ დანაშაულს ჩაიდენდაო, იმიტომ ეხლა ეს მეტაურია და საკუთარ ჯარისკაც იცნობდა. დღეს მიღებული არის აი ეხლა უკვე ყველაფერი მიდის იქეთკენ, რომ დაბრალდეს კი ბატონო თვითონაა დამნაშავე და აბა ვინ იტყვის რომ სხვა ვინმეა დამნაშავე. რა თქმა უნდა, ამხელა დანაშაული ჩაიდინა, როგორც ადამიანების მიმართ, ისე ღმერთის მიმართ თავი მოიკლა და სულიწმინდის უარყოფა მოახდინა და ყველაფერი საბოლოო ჯამში რომ იყვიდე, ხო? მაგრამ აი რა ცნობიერება შეერყა ამ ადამიანს. მონაწილე იყო 2008 წლის ომის, მონაწილე იყო ავღანეთის მისიის. დაჯილდოვებულიც იყო მათ შორის. 15 წელი იმსახურა ამ ადამიანმა შეერაღებულ ძალებში. პლუს 2 წელი სავალდებულო რომ დაამატოს, გამოვიდა 17 წელიწადში. პენსიამდე აკლდა ერთი ნაბიჯიო რო იყოდა. აი ასეთ დროს სამხედროები არატოვებენ სამხედრო სამსახურს და პირიქით რჩებიან. ისინი რჩებიან სამსახურში, რომ პენსიამდე იწყონ. არ ვიცი რა მოხდა ამ შემთხვევაში, ნამდვილად არ ვიცი. ახლა წერენ რომ ესო ფსიქოლოგიური პრობლემებიო ქონდაო და აი ამის გამოო გამეურშეს. გასაგებია რომ ქონდა ფსიქოლოგიური პრობლემები შეიძლება შეექნა ადამიანს და გამოურშეს ამის გამო შეერაღებული ძალებიდან, მაგრამ რა ამერე? როდესაც შენ ხედავ რომ ჯარისკაცი რომელიც ამხნის სტაჟით ამდენი კონფლიქტის მონაწილე პრობლემური გახდა, დაითხოვე შეერაღებული ძალებიდან და ამით მოახდინე პრობლემის არსის მოგვარება? იმდენს ვერ ხვდები რომ აი ესეთი ადამიანი საზოგადოებისთვის გარეთ უფრო საშიშია? ელემენტარულად, როდესაც ადამიანი, რომელსაც სამოქალაქოზე არანაირი რეალიზება არ ელოდება, არანაირი მკურნალობა არ ელოდება და აი უნდა იყოს დაახლოებით 22 ლარის, ახლა 100 ლარამდე ასული შემოსავლის თანახმად, ხო? და უნდა იარსებოს, წამალიც ამით უნდა იყიდოს, თავიც ამით უნდა გაიტანოს, ოჯახით ამით უნდა შეინახოს და შენ უბრალოდ აღმოაჩინე, რომ ესე იგი რაღაც სტანდარტებს აღარ შეესაბამება, გაუშვი და დაიბანე ხელი. ჩაიბარე ჯამრთელი, სახელმწიფო სისტემა. გამოიყენე. სადაც გინდოდა. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად, ისევე შენი ქვეყნის გარეთ. და ეხლა უბრალოდ გაუშვის სამსახურიდან და დაამთავრე ამით ყველაფერი? ჩვენ ქვეყანაში არ ხდება არანაირი რეაბილიტაცია. არავინ არ გეკითხება შენ რო იმსახურე, სად იმსახურე, რა გადაიტანე, რატო გადაიტანე, რა დაგემართა.
ყველას ფეხებზე კიდი. აი ხა მინდა მე მივმართო აი ვეტერანთა დეპარტამენტს. თელი ეს აფირისტები რო არიან თავმოყრილი იქ და ფული შოვნის მეც რო არაფერს არაკეთებს და მილოცვებით რო არიან დაკავებული. მეცინება აი სხვათა შორის რაღაცნაირად ამოს არ ვიღებდი არასდროს აი ამ რა ქვია სამარცხვინო იმას რა ქვია დახმარებას და უბრალოდ როცა საზღვარგარეთ მომიწია წამოსვლა აკეთე იმისთვის რომ დედა ჩემისთვის დამეტოვებია ეს დახმარება რომ აეღო მინიმუმ წამლის თანხად გამოადგება თქო ხა უცხოეთში სანამ რაღაცას ის ამ ადამიანი და გავიდა ხა წლის თავი და წლის თავზე შეწყდა ეს დახმარება იმიტომ რომ ნუ არ ვიცი ალბათ გამდიდრდი ალბათ ყოველი ერთი წლის თავზე უნდა გადაახ აი ესა ვეტერანთა დეპარტამენტის ეს რა ქვია სტრატეგია დღეს გავუკეთე უბრალოდ Skype-ით მინდობილობა რომ გაახლოს და აიღოს ელემენტარული წამლის ფული კონდეს ადამიანს ელემენტარულად სიმბოლური ხო აი ეს არის აი ამ ხალხის დამოკიდებულება აი ამ ყოფილი სამხედროების მიმართ ნაუმარი ხალხის მიმართ არავის არ უფიქრია რომ ამ ადამიანს ცოლი ყავდა შვილები ყავდა როდესაც გაუშვი შენ 15 წლიანი სტაჟის მსახურის შემდეგ ადამიანი ფსიქოლოგიური პრობლემებით. ახლა ხშირად ის ახლა იძახიან, იარაღი საიდან ქონდა? ეს საიდან ქონდა? ის საიდან ქონდა? 2008 წლის ომში თუ რამე ჩვენი შეიარაღება იყო გაიფანტა, ზოგი რუსებმა წაიღეს, ზოგი მოსახლეობამ დაიტაცა, ზოგი სამხედროებმა წამოიღეს და ქონდათ. ქონდათ და შენახული ქონდათ და აქვს კიდე შენახული. აუცილებლად იქნება ესეთი მომენტები, იმიტომ რომ არენდობა ხალხი ხელისუფლებას. საკუთარი თავის და საკუთარი ოჯახის დასაცავად იარაღსაც ჩამოგართმევს. და უამრავი შემთხვევა ყოფილა ჩვენ იმაში. ქონდა ამ ადამიანს შენახული ეს იარაღი და ეს ლიმონკები და ყველაფერი. გაიღვიძა მასში ამ სინდრომმა ნერვიულობის ნიადაგზე. ჩაერთო ეს სინდრომი, როგორც განიხილავენ ამ ყველაფერს. როგორც ფსიქიატრები აღნიშნავენ, რომ ადამიანი უბრალოდ ასტრალში გადადის ამ დროს, ერთვება თავი გონია ომში. და როდესაც ამ ომში ხედავს ირგვლივ ყველა მტერიგონია ამ ხალხს დახოცავს და როდესაც გაიგებს რომ სინამდვილეში რეალობაში არის და ომში არ არის მე რე იკლავს თავს რაც მოხდა აი ტიპიური შემთხვევა ამას ებრძვის აი ამ პოსტ საუმარ სინდრომს ებრძვის მთელი განვითარებული სამხედრო მედიცინა სამხედრო ფსიქიატრები ფსიქოლოგები ვერანაირად ვერაფერს ვერ უხერხებენ ჩვენთან კიდე ეს ხალხი არის მიყრილია თავიდან, არავის არაფერი არ აინტერესებს. წადი და იწყოვრე და იარსები რა. სანამ იყავი კონტრაქტზე ხელფასხო გაძლევდით იქ ავღანეთში წადი, ერაყში წადი, ხო ფული შოვე და ფულის გამო ხო წადი. ახლა არ ვაპირებ მე ამ კატეგორიასთან არაფრის საუბარს. არაფრის ახსნის სურვილი არ ამაკი, იმიტომ რომ რაც არ უნდა ელაპარაკო აზრი არ აქვს. დამკვიდრებული ტერმინია. ჯარისკაცი, ხელფასიანი ჯარისკაცი და ჩვენ ხო ესეთი საქართველო გვინდა, ჩვენ ხო ესეთი საქართველო ავაშენებ. ჩვენ ხო ესეთი საქართველო ავაშენებს, ხო? თურმე აი ესე ხდება. და ვიღაცა გადამხდელი გადასახაც იყდის და ვიღაცა ჯარში მსახურობს და ხელფას იღებს და იმან უნდა იომოს და ეს სახში უნდა იყოს და გადასახადებს უნდა იყოს. ჩვენ ხო ასეთი საქართველო გვინდა. ჩვენ ხო ესე გირჩების საქართველო გვინდა, სადაც ჯარში ოღონ არ წავიდნენ და შარვალს ჩაიხდიან და მღდლები გახდებიან. ხო მივიღეთ ეს აკა. ხო ამ საზოგადოების აზრი მე არ მაინტერესებს. მე ვამბობ იმას რა პრობლემაც არის. დღეს ქართულ საზოგადოებაში აი ამ პოსტკონფლიქტური სიტუაციებიდან გამომდინარე. მე კიდე ერთხელ ვამბობ. მე ძალიან ბევრს ვიცი. მოამრავი მეგობარი მყავს. აი ჯარიდან წამოსვლის მერე ჩვენ მეგობრობა და ახლობლობა შევინარჩუნეთ ნათლი მირონობაში, დაახლო დანათესავებაში, დამოყრებაში, ასე შემდეგ და დღემდე ერთ ოჯახად ვაგრძელებთ ცხოვრებას. ვაგრძელებთ აი ესე ცხოვრებას. და ყველა ვერ ახდენს ასე ცხოვრების გაგრძელებას. მათ ჭირდება ფსიქოლოგიური კურნალობა, ელემენტარული სოციალური უზრუნველყოფა და ელემენტარული დასაქმება. არ ვიცი, ჩემო კარგო გუგა, მე არც იქ ყოფილვარ, არც ის ვიცი თავისი შვილი იცნო თუ არ იცნო და არც ის ვიცი სიმართლე გითხრა, ის ბავშვი როგორ გამოიქცა იქეთან, ვერ გეტყვი ვერაფერს. საერთოდ ეს დაავადება როგორც ფსიქიატრები და ექიმები განმარტავენ არის ადრენალინის დაავადება. ანუ ადამიანები რომლებიც არიან შეპყრობილი აი ამ საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობით მუდმივად შიშის და სტრესის ქვეშ იმყოფებიან.
და ეს გამოყოფს ორგანიზმში ადრენალინს. ეს იწვევს ადრენალინურ დამოკიდებულებას. უამრავი შემთხვევა არის, როდესაც ადამიანები ერთი კონფლიქტის მერე მეორე კონფლიქტში, მესამე კონფლიქტში, მეოთხე კონფლიქტში, უკრაინაში, ზოგი სირიაში, ზო მიდის, იმიტომ მიდიან, რომ ეს არის უკვე ერთხელ იწყება ეს ომი და მერე აღარასდროს არ თავდება მთელი ცხოვრება. ძალიან, აი, როგორ გვიჭირდა, ვინც მსახურობდით, რომ მოგვიწია სამხედრო სამსახურზე თავის დანებება. თვეების მანძილზე საერთოდ მარტოობაში გვეწევდა ცხოვრება. აი, სოფელში მარტო ვიყავი, თაში და ვწყო, ვერ ვეგუებოდი სამოქალაქო ცხოვრებას. და აი ამდენ იდიოტებს რა ირგვლივ რაც არის. და მით უმეტეს რაგანცა უნდა გქონდეს, დამარცხებული ქვეყნის დამარცხებული ჯარისკაცი. თავის გამოყოფაც არის. ეს მოქმედებს ახალგაზრდა ადამიანზე ძალიან ტკივნეულად და ძალიან ტრაგიკულად მოქმედებს ეს ყველაფერი. და როგორც ნარკომანს აქვს ნარკომანიის განცდა, როგორც ალკოჰოლის აქვს ალკოჰოლის განცდა, როგორც მოთამაშეს აქვს ამ ყველაფრის განცდა, ისი არის ეს ყველაფერი. დიახ, ანა ნარკოტიკზე ბევრად უარესი დამოკიდებულება გააჩნია ამ ყველაფერს. ეს არის ჩვეულებრივი დაავადება. ადრენალინზე მიჩვევა. ყველას ფსიქიკა ამ ყველაფერს ვერ იტანს. არის ფსიქიკა, რომელიც შედარებით იოლად ლახავს ამ ყველაფერს, არის ფსიქიკა, რომელიც ვერ ლახავს ამ ყველაფერს და შემდეგ ხდება ეს დანაშაულ. ეს ქართულმა საზოგადოებამ არ იცის, არც აინტერესებს. როდესაც აი ესე სახით შეეჯახება ამ უბედურებას და ამ ტრაგედიას, მერე დაუფიქრდება იმას, რომ თურმე რაღაცეები ესეთები შეიძლება ხდებოდეს და ეხლა მე თქვენ გეკითხებით, რამდენი ესეთი ადამიანი არის ყოფილი სამხედროები და ომის მონაწილეები საქართველოში, რომელთა ხასიათშიც არის ეს ადრენალინი და არ გაუვლიათ არანაირი რეაბილიტაცია, არანაირი ფსიქოლოგიური მომზადება, სახელმწიფოს არაფერზე არ უფიქრია. აი მე გეუბნებით ერთ ელემენტარულ რაღაცას. ღმერთმა ნუქნას, რომ 90-იანების პერიოდი დადგეს საქართველოში. აი 90-იანებში გულისხმობ ცოტა ეს კანონის მოდუნების საკითხს. და ესე ვერ კონტროლდებოდეს აი ეს იარაღი და ესე შემდეგ. ჩათვალეთ, რომ ის 90-იანები რაც იყო, ეს იქნება იაუნანი. ამ ხალხში ყველაში გაიღვიძებს იგივე გრძნობა. აბსოლუტურად ყველაში გაიღვიძებს თვითგადარჩენის ინსტინქტი, ისევე გაიღვიძებს ადრენალინი. და საქართველოში დატრიალდება უბედურები, როგორც იყო შეთაშორის 90-იანი წლების რუსეთში. როდესაც ყოფილი ავღანეთის ომის მონაწილეები გახდნენ პროფესიონალი კილერები. და აი ამაზე არავინ არ ფიქრობს. ჩვენ უბრალოდ წავაწყდით ერთ-ერთ გამოხატულებას. ეხლა ყველაფერს იტყვიან, რომ გიჟი იყო, გაგიჟდა, კი ბატონო, გიჟი იყო, გაგიჟდა ნამდვილად, ვერ იყო ჯანსაღი ფსიქიკის. ვინ ამბობს იმას, რომ არ გაგიჟდა, რომელი ნორმალური გააკეთებს ამას? გიჟი იყო, გაგიჟდა და ამით დაამთავრებენ ყველაფერს. და რა შეიძლება მალე მიაქუჩეჩებენ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ აი ხალ დააკვირდით განცხადებებშიც ეს ტელევიზიები აცხადებენ, რომ იყო ავღანეთის მისიის მონაწილე. არავინ არ ამბობს, რომ ის იყო 2008 წლის ომის მონაწილე. მაქსიმალურად ახდენენ ამ ინფორმაციის ახლა ჩაჩქმალვას და იმის მაგივრად, რომ გლოვის დღე იყოს ქვეყანაში გამოცხადებული. აი პოლიციელმა კიდე თავი გაწირა. ხო, აი კიდე გმირობის მაგალითი გვაჩვენა საზოგადოებას. ამას არ გააკეთებ. დიდი ალბათობით. ნუ ეს უცებ ჩაჩქმალდეს და მიჩუმადდეს. 10000-დან შეიძლება ერთმა გააკეთოს ეს. მაგრამ გააკეთებს აი ამ ფორმით. ხუთი ადამიანი მოკლულია, მეექვსე თვითონ, ხუთი დაჭრილია. და არავინ იცის, როდის გაიღვიძებს ინსტინქტი ამ ადამიანებში. ომი იწყება პირველად. როდესაც რეალურ მდგომარეობაში ხდება ჯარისკაცი, სადაც უკვე სწავლებაზე კი არ არის. სადაც უბრალოდ უკვე გასულია იმისთვის, რომ მას შეიძლება ესროლონ და მან შეიძლება ესროლოს და მოკლას. და მე აღარასდროს აღარ მთავრდება ეს. ვისაც ეს საკუთარ თავზე არ გამოუწია, ძალიან ძნელი არის ამის ახსნა. არ ხდება ამის დაიწყება ასე მარტივად. ისევ და ისევ მივდივართ იქ საიდანაც დაიწყეთ რა.
ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მთავრობები, რომლებიც აი ამ ბიჭების ხარჯზე უზარმაზარ პოლიტიკურ დივიდენდებს იღებენ და ასე იყო, რომ ნაცებს და სააკაშვილს მხარზე ბეჭზე ხელს ურტყამდნენ, რომ აი თქვენ და ამაყობდნენ, რომ ავღანეთში მხარდაჭერას და მისიას, რომელიც სასაკლაოდ იქცა. 40-მდე ქართველი დაიღუპა და 500-მდე დაჭრილ დასახიჩრებულია და ისევე იმაში, რა ქვია, ერაყში და სხვაგან და სხვაგან. რომელ ხარზე კრედიტებს და სესხებს იღებდა სახელმწიფო, მერე ეს ხალხი მათ არ აინტერესებს, ფეხებზე კიდიათ. აი ესეთი ეგრეთ წოდებული ჯოგური დამოკიდებულება საკუთარი მოსახლეობის და შენ საერთოდ ყველაზე მეტი პრობლემა რა არის, ვიცი, აქ არ არის იმის განცდა, რომ ვიღაცამ იმსახურა და დაამთავრა მსახური და აჰა, სამსახური მიეცი და ხელისგულზე ყავდეს. ამაზე არა საქმე. მოიკითხე უბრალოდ. ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია ჩაუტარე, წამალი მიაწოდე, ელემენტარული საარსებო საშუალება მიეცი. მე მახსენდება ხიდაშელის დროს. იყო ასეთი ბიჭი დავით მახარეიშვილი, რომელიც ავღანეთის ომში დაიჭრა და ისეთი ტკივილები ჰქონდათ. 6 გრამ მორფიუმს უკეთებდნენ, მე მგონი. არ ვიცი, შეიძლება მეშლებოდეს. მე ეს ამ ბიჭს ერთი ნაპასი პლანის გულისთვის, როცა მთელი საქართველოსი პლანის იმას, რა ქვია, კულტივაციას აპირებდა ივანიშვილი და ქართული ოცნება, ერთი ნაპასი პლანისთვის ამ ბიჭს მოუხსნეს ყველა დახმარება, კურნალობა შეუწყვიტეს და დააგდეს ასე ბედის ანაბარი. მე ასეთ უამრავ ადამიანს ვისნობ, ჩვენ როდესაც ვიყავით, მაგ ქონდა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც უშუალოდ აი ამ უსამართლოდ დამოკიდებულებაში მყოფ სამხედროების უფლებებს იცავდა. ყურს არაპარტყუნებდა, ყურს არაპარტყუნებდა ლომჯარია, ყურს არაპარტყუნებდა გაბიანი, თამარ გაბიანი, აი ესეთი ნაძირალა სამხედრო ომბუდსმენი იყო. ყურს არაპარტყულებდა იზორია, სულ ფეხებზე ეკიდა. Ну, магის შედეგი იყო, მათ შორის სოსოოსურაულის წასვლა საქართველოსთან და ჩვენი გმირი პილოტის კონგოში უგზოუკლოდ დაკარგვა. აგძნობი ადამიანს, რომ ის მისი ქვეყნისთვის რაღაცას წარმოადგენს. არა. როდესაც არა, ვიმკით აი ამ შედეგს, რაც მოვიმკით და სამწუხაროდ ამას მოვიმკით მომავალშიც. სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს არც არ წასულა. ეს ჩვენ საზოგადოებაში არის დალექილი და ელოდება თავის მომენტს. აი ამაში არის საქმე. და საერთოდ როგორც სამხედრო ფსიქიატრები ამბობენ, რომ კონფლიქტები დაავადებული ადამიანები მთელი ცხოვრება არიან ამ საკუთარ თავთან ბრძოლაში. ისინი ცნობიერად ყოველთვის ეძებენ კონფლიქტებში წასვლას, ან სახლდებიან სადმე კონფლიქტის ზონებთან ახლოს, ან უკავშირებენ თავის ცხოვრებას კონფლიქტში მონაწილე მეორე ნახევრებს და მათი, თუ მათ პირადი ცხოვრება არ დაულაგდათ, მათი ფინალი არის ალკოჰოლიზმი, თვითმკვლელობა ან რომელიმე კონფლიქტში სიკვდილი. საქართველოში ადამიანის ფასი ნული თეთრიც არა, განულებულია საერთოდ. აი აქედან გამომდინარეა ეს ყველაფერი. დიახ, ანა კიდიათ, საკუთარ ჯიბეებს ისქელებენ და შედეგი არის შემდეგ ასეთი. ამიტომ ეს უბედურება რაც მოხდა, იმასაც ვერავინ ვერ იტყვის, რომ თლათ რომ გადაყოლოდნენ და რეაბილიტაციის სრული კურსები ჩაეტარებიათ, არ ეგონოს ვინმეს, რომ შეიძლება გამურიცხული ყოფილიყო ეს დანაშაული. იმიტომ ეს იმდენად რთული და იმდენად ღრმად დალექილი სინდრომია. და რა არის, იცით, საერთოდ ძირითადად ამას ხალხი ჩადის უსამართლობის გამო. ცნობილი არის ამერიკაში ესეთი მოვლენა, როდესაც ვიეტნამის ომის ვეტერანი, რომელსაც ძალიან ცუდად მოიქცა სახელმწიფო სისტემა და ეს ბიზნესმენები, რომლებმაც ტერიტორია წაართვეს, სამართლომ გაამტყუნა, ასე შემდეგ, ხელოსანი იყო, სამოქალაქო პროფესია ჰქონდა ხელოსანი, ადგა ამ კაცმა ჩაიფიქრა,
შეჯავშნა ერთი უზარმაზარი ბულდოზერი. დაჯავშნა, გააკეთა სათოფურები. აი ამ ერთ პატარა ქალაქში, დაბა ქალაქი იყო, დაქოქა და გადაუარა მთელ ქალაქს. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, დაანგრია ქალაქის მერია, დაანგრია ფოსტა, სადაც წერილებს ღებულობდა პოლიციის განყოფილება, ბანკის და ფირმის შენობა, ასევე სასამართლო, თუ სადმე ვინმე გაამწარა. მაგრამ ისე იმოქმედა, რომ არავინ არ მოუკლია. არავინ არ მოუკლია, თუ გაასწორა მთელი ქალაქი წინ და ბოლოს მოიკლა თავი. არის ეს ცნობილი ფაქტი, ახლა გვარს ვერ ვიხსენებ ამ ადამიანისას. აი ესე არის რა. და ამას ვიმკით უბრალოდ. ამას, ეს არის ტრაგედია. ეს არის ტრაგედია. და ნუ რავი ნუ იტყვის იმას, რომ აი ბევრმა დაწერა, რომ აი მეც მქონია, მეც გამივლია ჩემო კარგებო, ეგ ყველაფერი მეც დაწყებული მეგობრის დაკარგვით. სიმწარე ყველაფერი, შემდეგ სამოქალაქო ცხოვრებაზე რეალიზებით, მაგრამ მე გამიმართლა და შეძლო ჩემო ფსიქიკა ამ ყველაფრის გადალახვა, მაგრამ აბა ზოგიერთის ფსიქიკა ამას ვერ ახერხებს. ადამიანები ხუთი თითი არა, ადამიანის ერთნაირი და ეხა კარგად გაიხსენეთ თქვენს კაცო რა, ზოგი ძლიერია ამ ცხოვრებაში, ზოგი სუსტია. სამაგერო ჩვენც ისეთი სისუსტეები გამოგვივლენია, შეიძლება რომ დაუბიქდეთ ჭკვიდან გადავიდეთ. ასე რომ საკუთარი თავიდან არასდროს არ უნდა განსაზღვრო აყო ყველაფერი. სახელმწიფომ ეს თუ უნდა მოიცილოს და ეს შეამციროს ეს ყველაფერი. აი ამ ნაწვალებ ადამიანებს. აი ამ ნაწვალებ ადამიანებს. ყურადღება უნდა მიაქციოს, რაღაცად უნდა აგრძნობიოს თავი. არ ამბობს ვინმე რომ ფულები ჩაუდოს ჯიბეში. მაგრამ ესე დამამცირებელი დამოკიდებულება არ უნდა კონდეს. ვიღაცა არის კიდე ეს. შენ შვილო ჯერ ზდილობა ისწავლე და მე შემოვზანდი ჩემ გვერდზე და მე ილაპარაკე. მოუშვი ახლა აქედან. ელემენტარული განცდა კონდეს. არა. ასე რომ თუ ეს არ მოხდება და თუ ასე გაგრძელდება ეს ყველაფერი, ასეთ დანაშაულებები კიდევ და კიდევ მოხდება მომავალში, ჩემი აზრით. იმიტომ რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ყოფილი სამხედრო აი ეს დანაშაულს, ну, თლათ ესეთი დიდი მასშტაბით არა, მაგრამ ჩათის. ასე რომ ამაზე უნდა ფიქრობდნენ და არა იმაზე, რომ ვეტერანთა დეპარტამენტი გადაქცეული რო არის ქართული ოცნების პოლიტიკურ იმათ, რა ქვია, ქვედანაყოფად. და იმით არის დაკავებული, რომ არჩევნები რომ მოდის, აბა ვეტერანებს ვის მიაღებიებენ მონაწილეობას არჩევნებში და რამდენ ხმას მოიტანენ. ელემენტარულს გეუბნებით, ახლობელი ადამიანი, რომელსაც მეუღლე ვეტერანი ყავდა და შვილი შეშემო პირი. და გარდაეცვალა მეუღლე. შენო, შენიო ქმრისო, ესე იგი 22 ლარსო, ასლარამდე ვერ გაგიზდითო, იმიტომ იგი ცოცხალი არაო. ამიტომ შენ და შენ ინვალიდ შვილს 22 ლარიო იკმარეთო. 22 ლარი. აი ამ სახელმწიფოში ვცხოვრობ. აი ამ ასეთ სახელმწიფოში ვცხოვრობ და ასეთ ქვეყანაში ვცხოვრობ. აფელი არ აინტერესებს ახლა ვეტერანთა დეპარტამენტს, გარდა იმისა, რომ ფული ჩაიდოს ჯიბეში. გოგა დვალიშვილი, ესე ზრდილობა რო გესწავლა, პატრონო გოგა, უკეთესი იქნებოდა თავიდან რომ მოგესმინა, ესეც უკეთესი იქნებოდა, უძდელი ბიჭი ხარ. ხო, მობძანდი ერთი ნახე და ერთი ვინ ვის რას უზამს, მერე ვილაპარაკოთ რა. შემეხმიანე პირადში საბძანდები. აი ამაში არის მთელი უბედურება ჩემო კარგებო და აი ამას ვღებულობ და მივიღებ მომავალშიც რა. გასამას გამართლებასო ცდილობ ვაგერ ახლა წერს რა. ჭკვიანი ერთი ბრძენი. გამართლებას კი არ ვცდილობ, ესა ობიექტური რეალობა, რის საფუძველზე ხდება ეს ყველაფერი. რის საფუძველზე იწყება ყველაფერი.
და რა არის მიზეზი და რა შეიძლება მომხდარიყო რომ ამ ყველაფრიდან გადარჩენილი ყოფილიყო იმდენი ადამიანის სიცოცხლე. ბოლო-ბოლო ფსიქიატრიულში წასაყვანი თუ იყო და ფსიქიატრიულის დიაგნოზით იქნა გამოშვებული შეერაღებული ძალებიდან, ხონში უზარმაზარი ფსიქიატრიულია და იქ წაიყვანათ და იქ ემკურნალათ, მაგრამ აი ამაშია საქმე რა. ხო ყველაფრიდან ვიქნებოდით დაზღვეული. არა. არ მოხდება. კარგად ზანდებოდეთ, მშვიდობა მოგცეთ უფალმა. რა ვიცი. კიდე ერთხელ სამძიმარს უცხადებ. განსვენებულის ოჯახს და სრულიად საქართველოს. გლოვის დღეა ჩემთვის, გამოაცხადებენ თუ არ გამოაცხადებენ. აი შენ კიდე ვაჟბატონო, თუ რამე გინდა პირადში მომწერე და კი ბატონო, აქა ვარ და ვნახოთ ერთმანეთს.